გამარჯობათ მეგობრებო. ყველას ბედნიერება, სიხარული და კარგი განწყობა. დავიწყოთ. ახალი წლის დღეებია, ზეიმია და ამ პერიოდში მოგეხსენებათ მეგობრებო. არ არის ქართველობა ადვილი. მე პირადად არ ვიცი, წარმოიდგინეთ დღეში 2-3 სუფრა ამის ატანა. ეხლა მე დიდი დამლევი ტიპი არა ვარ, ეხლა დალევი და იმით არ ვსვავ, მაგრამ ერთ სუფრაზე არ მიხوار ეწყინება, მეორეზე არ მიხوار ეწყინება და აი ესეთი გრაფიკით რაღაცნაირად ახერხებ და ისე და ესე ვიძახი, ქართველობა ადვილი ნამდვილად არ არის. ასია თუ ისია, მაინც კარგია, იმიტომ არის სიყვარულის, მოფერების კარგი დადებითი ემოციური ფონი, ცოტა დამღლელია, ამაზე ბევრს ლაპარაკობენ, მაგრამ საერთო ჯამში კარგია. ჩვენ მოგეხსენებათ ახლა წინა ვიდეოებში წოდგი რომ სამეურნეო საქმეებით ვარ დაკავებული და ახლა ჩამივარდა და მოვედი ახლა აქ ოფისში. რაღაც დასაწერები მაქვს, რაღაცები და უცბად აი ესეთი ფიქრები მომივიდა და მინდა გაგიზიაროთ ეს ფიქრები. ალბათ თქვენს ეს აზრები და ეს ფიქრები რაც ახლა მომივიდა თქვენს როგორ ვთქვათ გაწუხებთ კი არა, კაი გაგებით ვიძახი და დავიწყოთ ჩვენებურად. 30 წლის წინ ხულოს რაიონში ვიყავი აჭარაში და იქ აჭარებთან რო სუფრაზე ვიჯექი ასეთი სადღეზე რო დალიეს ჩვენი ჯარაგზისო ჯარაგზას გაუმარჯოსო. ეთქო რა ჯარაგზა კაცო, ალბათ შარაგზა მეტ. ხო, შარაგზაა, უბრალოდ ჯარაგზა არის სოფლის გზა და მოფერებით ამბობენ ხოლმე, რაც ნიშნავს სოფლის სიცოცხლის მოძრაობის შეხვედრის ადგილი. ესე იგი, შარაგზა აჭარულად ამბობენ ჯარაგზას, რომელსაც თავისთავად სიცოცხლე და მთელი ფილოსოფია ჩადებული და წეღანას რო გითხარით, რომ სუფრეს ვერ მოვშორდი, იგივე აჭარლები მესტუმრნენ ამ დღეებში და ისევ ჯარაგზა გავიხსენე და მეც ვიფიქრე, ეხლა სოფელში მე გაზრდილი არა ვარ, მაგრამ ასე ამიხსნეს რა, აი ჯარაგზა რომ ჩამოხარ შორიდან რომ ჩამოხარ და რომ გახედავ ამ ჯარაგზას და ეს სითბო, სიყვარული და ის რომ მოგდის მოგონებები, სევდა, ყველაფერი და საერთო ჯამში ცხოვრებაა და მეც ვიფიქრე, კაცო, რა არის ჩემი ჯარაგზა, ეხლა მე სოფელში არა ვარ გაზრდილი, მაგრამ ქალაქში ხო ვარ გაზრდილი და მოდი, აი ჩვენი ჯარაგზა გავიაროთ ქალაქელები და ჩემი ამბავიდან, იმიტომ რომ სადაც დროგა გატარებული ბევრი, სადაც გისწავლია, სადაც შეგითვისებია ის კარგი თვისებები, კაცობა, ღირსება და მეც ამ ვიდეოს მიუძღვნი ჩემი პირადის და არა მარტო ჩემი პირადის, არამედ აი გუშინაც ახლა კლასელებთან მქონდა შეხვედრა და ვიხსენებდით ამას ყველაფერს და მოდი ჩემი სახით ჩვენი ქალაქური ჯარაგზა გავიაროთ. ეხლა რომ დაფიქრდე ჯარაგზა ცხოვრება, სადაც ყოველ დღე გიწევს სიარული და უბრალოდ თავიდან არ უკვირდებით ამას და მე გარკვეული დრო რო გადის ფიქრობ, რაზეც ყურადღება არ მიგიქცევია და რაღაც ემოციურად არ გიფიქრია, მე გარკვეული პერიოდი გადის, განსაკუთრებით ეს უკვე ასაკისკენ რომ მიდიხარ იგრძნობა და მეც რაღაცნაირად ეს სევდა არ მინდა ვთქვა, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ამ გრძნობას ვერსად ვერ გავიქცევი და დავიწყოთ ჩვენი ჯარაგზას მონახულება. თან ისეთი კვირა დღეს ამოვირჩიე, ახლა ლოცვაზე ვიყავი და გამოვედი და ქუჩები ნახევრად ცარიელია, მაგრამ და ეს უძრავი ტერიტორია უფრო მეც შეგრძნებებს იწვევს შენში და რა თქმა უნდა ფიქრები და ეხლა რა თქმა უნდა ურთიერთობები სხვა თემაა, ურთიერთობები სხვა დროს ვილაპარაკოთ, მაგრამ ამჟამად ის ადგილები მოვიაროთ, უпроსოეთ, სადაც ვიზდებოდით, დავდივართ, ეხლაც დავდივართ, მოქმედებთ და იმედია ღირსეულად გავივლით. თაველის გამზირი. სხვა
სხვა არ ვიცი, მაგრამ ჩემი ცხოვრების თავარი ჯარაგზა რო არის, ეს კი არის. ფაქტია, რომ მთელი ბავშვობა აქამა გატარებული და ჩვენი ოფისიდან, ჩვენი საქმიანობიდან გამომდინარე, ხო არის და სავარაუდოდ აქვე მორჩება ყველაფერი. ზოგჯერ ვიფიქრდები ხოლმე ახლა ქართველისთვის, ყველა ქართველისთვის რა თქმა უნდა თბილისი და რუსთაველის პროსპექტი ოდის დიდი მნიშვნელობა აქვს მათ ცხოვრებაში, მაგრამ ჩემთვის, ჩემი ოჯახისთვის და ჩემი კლასელების და ვინც აქ დავიბადეთ, გავიზარდეთ, ხო არის თავისი ნებები, თავისი ემოციები, თავისი პოლიტიკური მოძრაობებით. ყოველთვის იყო თავარი ჯარაგზა, მაგრამ ჯარაგზა როგორც აჭარლები იტყვიან, მოფერებით ჩვენი რუსთაველის პროსპექტი. სოროლაკი არისტოკრატიული და უმაღლესი თბილისური ხასიათის და უმაღლესი განათლების და ყველაფერი არისტოკრატიული, რაც ამ უბანს ახასიათებს. ყოველი ნაბი, ყოველი ქუჩა, ყოველი შენობა რაღაცნაირად შინაურია, შენია და თითქოს შენი ორგანიზმია რა, შენი ნაწილია რა. ამას არ უფიქრდები, მაგრამ მე გარკვეული პერიოდი შორიდან რომ მოდიხარ, ხვდები რომ ეს ყველაფერი შენია. უბრალოდ შენ ხარ მაშინ, შენში და მთელი ამბები. აბუ ამირ რეჯიბი, კონსტანტინე გამსახურდია. ინგორო ყვაც, ლიციან ტაბიძე, რა ვიცი, ყველაფერი ლიტერატურა, შემეცნება, პოეზია, ყველაფერი ამ უბანში ტრიალებს და მოიდგენთ აქ რო იტრიალებ და აქ რო გაიზდები და ამ სახელებს რო გაიგებ და ამ ტრადიციებს რო გაიგებ, რა უფლება გაქვს რო უფლება კი დიდი პასუხისმგებლობაც არის, იმიტომ რომ არა გაქვს უფლება რომ შენი ცხოვრების გზა, ანუ ჯარაგზა ცუდად განვა. გინდა არ გინდა სასიამოვნო პასუხისმგებლობა კი არის პასუხისმგებლობა, მაგრამ სასიამოვნო. ფუნიკულური ამდენჯერ ვარ გასული ბავშვობაში. ჩვენი სკოლაც. წეგანავს თქვი რომ გუშინ კლასელებთან შევხვდი და მომაწვა და მოვედი იქ, სადაც ჩვენი ცხოვრება იწყება. თუ სკოლაში თუ არა სად უნდა მოხვიდე. ჩვენი 57 სკოლა, რომელიც მახსოვს დედაჩემმა რო წამომიყვანა, სკოლაში მოსვლა არ მინდოდა, რა ტირილი მომიყვანა. რა მატირე და არ ვიცი, ფაქტია რომ ეს გავლილი წლები და ფაქტობრივად ის ადამიანური თვისება, რასაც ქვია ცხოვრების დაწყება, იწყება აქედან. ყოველ შემთხვევაში ჩემთვის და ჩემი სკოლელები, ჩემი კლასელების სახელით მინდა, თუ ვინც ნახავს ამ ვიდეოს, უცბად გაახსენდება სადავარს და რაც რისი თქმაც მინდა. ჩვენი ჭადარი. ადრე ეს არის ძალიან უნიკალური სკოლა. იყო თავიდან 1850-იან წლებში აშენდა ქალთა გიმნაზია იყო. ჩვენ დროს იყო 2 სართული, ეხლა ეს ახალი შენობა 4 სართული, მაგრამ ჩვენ დროს იყო 2 სართული, ასე მიდიოდა, მიუყვებოდა, ასეთი დაკეტილი იყო. ეს ეკლესიაც ჩვენ გვეკუთვნოდა და აი როგორც ოჯახში ისე ვიყავი და მე წეგანაც თქვი რომ ეხლა მე არ ვიტყვი ყველა სკოლას თავისთავად თავისი მიღწევა და წარმატება აქვს, მაგრამ აი ღიად ვიტყვი რა, ვისაც 57 სკოლა აქვს დამთავრებული, ჩემი ცხოვრებიდან გამომდინარე და ჩემი გამოცდილებიდან სულ ვიძახი რომ ვისაც ეს სკოლა აქვს დამთავრებული, არ ვიცი რაღაც ინტელექტის და მოქმედების და აი ძალიან როგორ გითხრათ იცი? ცხოვრებაში ადამიანებს 1000-ნაირ ადამიანებს ხვდები და აი რამდენი ადამიანია აი პირდაპირ ვიტყვი რა, აი უზდელი, მაგრამ მე 57 სკოლელი უზდელი არ მინახე, აი ხო სხვადასხვა ადგილებში ხვდები და შეიძლება არც ვიცნობდი, მე თქვა მეორე კლასში ვიყავი და იმის მე-10 კლასში ან რაღაცა დიდი განსხვავება
არის ხო, ახლა ასაკში ბავშვებს შორის და აი 57 სკოლელები მე სხვა სკოლელებსაც ვიცნობ, მაგრამ ზოგი ხო იცი, ზოგი ძველი ბიჭო, ზოგი რაღაცა თავში უშტენთ ხოლმე, რა თქმა უნდა მე ხა სხვას არავის არ ვაკნინებ, მაგრამ აი მე არ შემხედია რომ 57 სკოლა დაემთხვეობინოს ადამიანს და იმან არ იცის როგორ მოიქცეს საზოგადოებაში და მე ამას ეხლა ზღიათ ვამბობ. იმიტომ რომ აქ ყოველთვის იყო ისეთი გარემო, ოჯახური გარემო, აქ ცუდად მოქცეულიყავი არ გამოდიოდა, იმიტომ ყოველთვის პასუხი მოგეთხოვებოდა და აი ვიყავით ასე მასე ამ ხელა არ იყო ხო წეღანას ეხლა 4 სართულიანია, მაგრამ აი რაღაც შეკრული ყოველთვის. და ეს ჩვენი ჭადარი ყოველთვის ვამაყობდით, ეხლა მაშინ ვამბობდი 150 წლისა, კი გავიდა ეხლა 40 წელი კი მაქვს სკოლა დამთავრებული და ასე 200 წლის კი იქნება ეს ჭადარი. და აქ ხდებოდა ჩვენი გათვითცნობიერება, ჩვენი განვითარება, სიყვარულში, მეგობრობაში, განათლებაში და რა ვიცი, მომენტებში ხშირად მახსოვს ხოლმე რომ მე 10 კლასს რო დაამთავრებდნენ მე მოსწავლეები, მე 1 წელი, 2 წელი მაინც მოდიოდნენ ხოლმე, როგორ მახსოვს და ესეთი სიყვარული იყო და გუშინაც ვიყავით ერთ ჩემ მეგობრებთან, ასელებთან და ისეთ კლასელებს აი მაგალითად ხო იყო ბავშვობაში თქვა მე-5, მე-6 კლასში სხვა კლასში გადასულან და რაღაცნაირად თითქოს უნდა დაიკარგოს ის ადამიანი და არა, ისინი მოდიან და ამ შეხვედრაზე ის მოსწავლეები, ვინც მე-4, მე-5 კლასამდე იყვნენ ჩვენამდე და გადავიდნენ სხვა სკოლაში, გუშინეს შეხვედრაზე იყვნენ და აი ესე ხვდებით ერთმანეთს და აი ესე სიყვარულით მოდივარ და 57 სკოლის დამსახურება. ერთ-ერთი უნიკალური მომენტიც იყო მოგეხსენებათ კომუნისტების დროს აი ეს ეკლესია ესეც უძველესი არ ვიცი ხა ზუსტად სადღაც მე-19 საუკუნის დასაწყისში აშენებული, მაგრამ კომუნისტები რომ მოვიდნენ ეს ეკლესია იყო სკოლის დარბაზად ქონდა და წარმოიდგინეთ ამდენ კალათბურთსა ფეხბურთი და რას არ თამაშობდით, მაგრამ ნუ ეხლა მე ბავშვი ვიყავი და მაგას ვერ მოტვინავდით, მაგრამ მე რო უკვე საბჭოთა კავშირი რო დაინგრა, როგორ მახსოვს, შენგელია რაღაც ქალაქის მერიაში იყო, ნუ მაშინ რაღაც თანამდებობა ეკავა და მან გადაწყვიტა აღედგინა ეს რა ქვია ეკლესია. ასე იყო, აქ დარბაზი ქონდა, აქი და დაიწყეს ამ ეკლესიის ადგენა. იატაკი რო აყარეს ზემოთ, მთელი იატაკი იყო ხატებით და ეკლესიური ნივთებით სავსე რა. ნუ კომუნისტი მოწმე ადამიანებად ასე თქვა შეინარჩუნეს და დამალული იყო და ამჟამად ეხლა ეს უკვე წმინდა ნინოს სახელობის ეკლესია. თუმცა სკოლაც წმინდა თავიდან რომ მე რო ვთქვი რომ ეს ქალთა გიმნაზია იყო, წმინდა ნინოს სახელობის იყო და ასე შერჩა და თავისთავად ეკლესიასაც წმინდა ნინოს სახელს ატარებს. ფაქტობრივად მასწავლებლები და კაი განათლება იყო, მით უმეტეს ეს სკოლა იყო სპეციალური ინგლისური, გაძლიერებული ინგლისურს ასწავლიდნენ და ყველაფერი კარგი რაც შეეხება განათლებას. ეხლა ასეთი სპეციფიკური რაღაცა მინდა გითხრათ, აი ჩვენ გვახასიათებს და ჩვენ თაობას. ეხლა არის სკოლა. აქით გამოხვიდოდი, სკოლის ეზოდან გამოხვიდოდი და უკვე მთაწმინდაზე ხარ. მთაწმინდა მოგეხსენებათ ეხლა ვაჟკაცობის და კაცობის ასე ვთქვათ ადგილი იყო და არ მინდა თქვა, ქურდული გაგება, კაცური გაგება და ეს მიდიოდა და აქ მიდიოდა ხოლმე. ეს უკვე ნიაღრის ქუჩაა და აქით სხვანაირ ქუჩურ, ჩვენ ხშირად ვამოხმარებთ აკადემიას, ქუჩურ აკადემიას ღებულობდნენ, განათლებას ახლა. ეხლა გინდა ასე თქვი, გინდა ესე თქვი, ქუჩას დიდი მნიშვნელობა ქონდა ჩვენ ცნობიერებაში. ეს აქით ასე მდგომარეობა იქით მე პარკია. ეხლა აღარ იმას სახელებს და გვარებს არ ვიტყვი, მაინც შეიძლება არის სიამოვნოთ ან საჭირო არ არის მაგათი ადგილი, მაგრამ აი ეს ქუჩური სკოლა, ქუჩურ ცხოვრებას გავდიოდით ამ ტერიტორიაზე.
ქუჩაში რაღაც შური-მურის გააკეთებდი და ისევ შემოდიოდი და უკვე განათლებაში უბრუნდებოდი. უკვე შენი ნება იყო ქუჩას აიჩედი, ქუჩურ ცხოვრებას თუ განათლებას. ავითავთ ახლა ეს განათლების ცენტრი იყო, მაგრამ გამოდიხარ აქით, უკვე მეორე მხარეს. ეს უკვე ჩიტაძის ქუჩა, ახლა ამჟამად 9 აპრილის ქუჩა და აი ეს შენობა ახლა საგარეო საქმეთა სამინისტროა. და აი ეს შენობა იყო ტეკა, ანუ თბილისის კომუნისტური ქალაქის, როგორ ვთქვათ, ქალაქის კომუნისტური პარტიის ცენტრალური ოფისი. აქ უკვე იყვნენ კომკავშირები, პარტიული მუშაკები და აქ ასეთი შავი ვოლგები დადიოდნენ. არა, ჩემ დროს ვოლგები იყო ჩემ დროს. და რისი თქმა მინდა რა, უკვე როგორი არჩევანი გეძლეოდა. ავითავად განათლება აქ, სადაც უნდა მიიღო შენ განათლება. ხარეს გადახვიდოდი და ქუჩურ და ძველბიჭურ სამყაროს სწავლობდი და აქით უკვე, ვინაიდან საბჭოთა კავშირი კომუნისტური სამყარო იყო და ვისაც უნდა და კომკავშირლობა, პარტიული მუშაკობა უკვე აქ უნდა ყოფილიყო აქტიური. ესე იგი, ჩვენ ახალგაზრდობაში 3 არჩევანი ქონდა. ან უნდა ყოფილიყავი პარტიული მუშაკი და კარიერულად წინ უნდა წასულიყავი, ან რომანტიზირებული უნდა ყოფილიყო ქურდულ სამყაროში და ძველბიჭურში, ან მესამე უკვე განათლება, ეს უკვე ცოტა სხვა კატეგორიის იყვნენ, თუმცა ორივე სამყარო, ეს კომუნისტური, სოციალისტური სამყაროც და ძველბიჭური და ქუჩური სამყაროც განათლებას ორივე პატის ძემდა. ისმის კითხვა, მე რომელ გზას დავადექი და მე პირდაპირ ვიტყვი, ძალიან მაგარი ბიბლიოთეკა ქონდა 57 სკოლას და ჩემი ვიდეოებიდან თქვენ იცით მე როგორ მიყვარს კითხვა და ჩემი ასე ვთქვათ ეს განათლება არა მარტო სკოლის, არამედ და მეც მიმაჩნია და ყოველთვის წიგნის კითხვა ერთი თავარია. ეხლა ეს შენობა არ არის და იქ იყო კითხვა და სულ ბიბლიოთეკიდან გამომქანდა და ეს წიგნები და იქიდან დაიწყო ჩემი წიგნის სიყვარული და ასე შემდეგ. ესე იგი, არც პარტიული გზა ავირჩიე და არც ძველბიჭური, ავირჩიე განათლების გზა და შემეცნების გზა. აი ეს მადლიერების მეტი და მადლობის მეტი რა მეთქმის. ჩვენი ცხოვრების ჯარაგზის საწყისი ადგილი. ეს იყო ჩვენი სამუსიკო სასწავლებელი, დედაჩემ კი მივიყვანა, უნდა და მუსიკოსი გამხდარიყავი, მაგრამ არ გამოვიდა, იმიტომ რომ ძალიან ზარმაცობდი და ხეწილი დამაწერინა დედაჩემმა, რომ სპორტი მინდოდა მაშინ და მე თუ გახსოვთ ჩემი ვიდეოები მაგაზე ნანობ, რომ მუსიკას ბოლომდე არ გავყევი. ეს ადგილები სულ ახლა ბავშვი რო ხარ, დადიხარ, მოდიხარ, მიდიხარ. ეს ძალიან ისტორიული ადგილებია. სახლები ზოგადად ძველია. აქ ჩემი პარალელური კლასელი ცხოვრობდა, სანდრიკა, ნახეთ რა ლამაზი ისინი აქ ჩუქურთმები. ერთად დედაჩემი მომზადებდა მათემატიკაში და დავდიოდით ხოლმე მის ოჯახში და აქ ვიყავი ხოლმე. ეხლა ქვემოდან ამოდიოდით მასე ავდიოდით სკოლაში, ხო, ჩიტაძის ქუჩაზე. და ეს შენობა, ეხლა რატომ გავჩერდი ამ შენობასთან? ეს არის საქართველოს იყო, ყოველ შემთხვევაში ხარ არის მონიგო შიშვები თუ რაღაც სუსის ის არის საქართველოს კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტი. და ხშირად მე მაგალითად ახლა შევანაძის დროს 72 წელი ხო პავანში რომ ამოდიოდით ხოლმე ასე თქვათ შავი მანქანით მოვიდოდა შევანაძე და შედიოდა სამსახურში. და ხშირად ყოფილა რომ აი ესე რო ავდიოდით კიბეზე, ასე რო ავდიოდით, ხო გადმოსულა აქა და რო შესულა სამსახურში, გამარჯობა მithქვავს და მოიცდა. პირველი კაცი იყო პერიოდში და ძალიან გვიხაროდა ხოლმე და მე ვეჯიბრებოდი ხოლმე, დღეს ნახე შევანაძე, თორე მგონი 9 საათზე, არა 9:10 აქ და მაშინ მოდიოდა ხოლმე. რაღაცა დრო იყო და ვამთხევდით ხოლმე ჩვენ ბავშვები და მაგინდა საქართველოს ცეკა იყო, საქართველოს ხელმძღვანელობა, ფაქტობრივად მთავრობის რაღაცა 100 მეტრაში ტრიალები და ყველაფერი ასე თქვათ იმ კომუნისტური იდეოლოგიით თუ კომუნისტური აზროვნებით ყოველთვის რაღაცნაირად ქვეცნობიერად ვიცოდით რა ხდებოდა მიმდინარე საქართველოს მიმდინარე პროცესები რა ხდებოდა. გინდა არ გინდა ძალაუნებად მისი
როგორც ხაზელი წევრი ხდებოდი. დავსწრებოდი მოწმე იმ პროცესებისა, რასაც იმ კომუნისტურ და იმ პერიოდში ხდებოდა. ჩამოუყვებოდი ცენტრალურ კომიტეტს და აეშენობა იყო უკვე უშიშროების მთავარი KGB ინაური იჯდა. იქ იჯდა შევარდნაძე, აქ იჯდა ინაური. ვინც ახლა საქართველოს სოციალისტური ისტორია იცის, ინაური იყო ერთ-ერთი მაგარი KGB-შნიკი უშიშროების 30 თუ 40 წელი იყო და წიგნები იწერებოდა და წარმოიდგინეთ ახლა მე მოვდივარ სკოლის მოსწავლე, უნდა გამელო KGB, ხო იცით და KGB საბჭოთა იქ ცენტრალური კომიტეტი და მიდიოდი სკოლაში. აქვე ჩამოეშვებოდი, ჩამოუყები ამ ქუჩას და პარლამენტის შენობა, რა ქვია, ასე უმაღლესი საბჭოს შენობა იყო, დღევანდელი პარლამენტი და აგვიწევდა ყოფნა და როგორ მახსოვს იქ შევდიოდით, ახლა ყველაფერი დაკეტილია, ჩაკეტილია, ის კაი ვინ შეგიშვებს ახლა და შიგნით შევდიოდით ხოლმე, შიგნით იყო ფანტანი, შევდიოდით ხოლმე და ზამთარში იყინებოდა ხოლმე და ერთხელ ადრესა მაქვს მოყოლილი ჩემი კლასელთან ერთად, იქ ყინულზე კატაო ისა სრიალებდი და ჩემ სოსო კაპანაძეს გაუტყდა და მაშინ ჩავარდა და გამოვარდა მაშინ ვინ იყო უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარე და ეს სველი ბავშვები გაგიყვანეს, გაგვაშრეს რაღაცა მე სკოლაში მიგიყვანეს და მთელი ამბები იყო. ასე რატო დადიანო ბავშვებია, მაგრამ დავდიოდით, ფაქტი იყო რომ თავისუფლად შევდიოდით, გამოდიოდით. არანაირი პრობლემა არ ქონდა უმაღლეს საბჭოს შენობაში შესვლის. ამოდიოდით ხოლმე კიბეები და დავდიოდით, დავსეინოდით შიგნით. აქით ამ ხარ ხო ათვისებული ქონდა და მოგეხსენებათ ახლა ფილმებს და კინოებს მაინც ცენტრალურ ადგილებში იღებდნენ ხოლმე და ეს რომელი შენობა იცით გოგი ქავთარაძე რო თამაშობს ეცა ხონო ეს ასეთ შენობებში დემებში ყოველთვის არის ხოლმე გამოკრული ცნობილი ადამიანების გვარები და სახელები ვინც ხოლმე აქ ვინ იყო ოსკარ ივანეჩ რენი. წარმოიდგინე ხა მე თქვა მინდა რომ ასეთ შენობებში რომ მოდიხარ და ასეთ მემორიალურ დაფას ნახავდი ხოლმე ცნობილი ადამიანი ეს ვინ არის ოსკარ ივანიძე ემერლინგი ქართული ხელოვნების თვალსაჩინო მკვლევარი ცხოვრობდა ამ სახლში და ბევრ ასეთ ძველ სახლებში ხა კომუნისტები დროს იცოდნენ ხოლმე მემორიალურ დაფის დაყენება და ძალაუნებოდ ახლა ასეთ ადგილებში რომ მიდიხარ სოლოლაკში და ასეთ მემორიალურ დაფას აბა აქ ვინ ცხოვრობდა საითკენ დავიწყე ლაპარაკი მაგრამ მაინც მივარ ის თქვა მინდოდა აი კაც ახლა მემორიალურ დაფაზე ვინ არის უცბად სახში ცხოვრობდა საქართველოს მეცნიერებათა ცუდად წერია რადაქში მოქალაქე მეცნიერებათა დოქტორის პროფესორი არკადი ბესარინიშზე ჯორბენაძე ხაშევალე ხამაში ხანას თქვი რა ეხლა ასეთ სახლებში რო გადიხარ და ამ მემორიალურ იმებს უყურებ ძალიანურად უკვე ფიქრობ რომ აი ამხელა დამსახურება ადამიანს და შენ შეხა პატარა ბიჭი რო ხარ ფიქრობ რომ რაღაცა კარგი გააკეთო ცხოვრებისთვის იმიტომ რომ ამდენი ადამიანია და პატივსაცემა და სიყვარული აქვს დატოვებული ამ დამსახურებულ ადამიანებს და გინდა არ გინდა შენც ეს გინდა პატივცემული და ხალხის მოგონება კონდეს კარგი მოგონება კონდეს დატოვებული და სიტად დავიწყე საუბარი ეს ის ფილმია ფილმებზე დავიწყე ეს გახსოვთ გოგი ქავთარაძე რო მიდის ქორწილი და ყვავილებით რო მიდის აი ეს ის სახლია და ბავშვი ხო იცი ფილმს რო უყურებს უცბად ის გახსენდება და ყოველთვის მახსენდება ხოლმე რატომაც გოგი ქავთარაძე ესეთი ყვავილებით რო მოდიოდა და სასე დოკუმენტური სასაც ფილმია კარგი რაღაცაა რა. ილიც თუ გახსოვთ ლაზარე იყო ასეთი ფილმა გეგა კობახიძე თამაშობდა ის მაშინ ეს თვითნაებს გატაცების ის და იქ იყო ლაზარე და აქ იყო დუქანი და სახებრივ გამოდის და აი ეს ტერიტორია და ესეც მახსოვს ახლა ამის არ ვიყავ მზად მაგრამ ფაქტია რომ ასეთი კინოს ცნობილი ბევრი სცენები და
კადრები არის აი ესეთ ადგილებში და სულ ამბობდი ხომ აი ლაზარის ვისაც აქ ნანახი აქ არის გადაღებული. ეხლა არ ვიცი ჩაკეტილია. ესე იგი სახლი არ არის რო არ გავიდეს რომ ვინმე ცნობილის სახელი არ იყოს. ესე იგი აქ ცხოვრობდა ვინა? აქ ცხოვრობდა აკადემიკოსი გივი სვანიძე. და აი ეს რო ჩაუყვები ამ სახლებს სულ ცნობილი ადამიანები და პიროვნებები ცხოვრობდნენ. სხვათა შორის აი ეს შენობაც ეს ახალია სააკაშვილი რო გახდა პრეზიდენტი, ახლა მაინც ისინი მოვლენა იყო 35 წლის ასაკში და როგორი ეიფორიული სიტუაცია იყო და პირველად აქ დასახდა როგორც პრეზიდენტი აქ ცხოვრობდა ამ სახლში. ესეც გინდა არ გინდა ისტორიული მომენტია. თუ არ მოგწონს ასია. წეგანაც რო თქვი ინაური იჯდა იქით და აქითაც იჯდო თელი უშიშროების, არა აქ საცხოვრებელის იყო შევჩენკოს ქუჩა. და აქ ორსართულიანი სახლები იყო ეს მერე თბილისის ომის დროს რო დაინგრა ეს ააშენეს და აი იქით ბოლოში იყო კაკებეს უშიშროების ციხეები და აი ეს დისიდენტური მოძრაობის აქტივისტები და ყველანი იქ იჯდნენ და მოგეხსენებათ ხო ეს ზიადის დროს არქივები და მთელი ამბები, მთელი ისტორია იყო შენახული და მერე დაიწვა თუ დაიკარგა ფაქტია რომ აი ეს ადგილი იყო ასე ვთქვათ პიტაპირ ვიტყვი სამთავრობო ადგილი და თავისთავად მერე უკვე რაც კი პროცესები ხდებოდა რუსთაველზე გინდა არ გინდა მისი მოწმე ვიყავი ბავშვობიდან და როგორ მახსოვს პირველი ასეთი 78 წელს 1978 წელს მე რამდენი 12 წლის ვიყავი და რუსებს ხონდოდათ რომ სახელმწიფო ენა ყოფილიყო რუსული და მაშინ სტუდენტები გამოვიდნენ ეს ძალიან ისეთი მოვლენა იყო 78 წელს და აი პერიპერიების და ამ პროცესების უშუალო მოწმე ვარ. რატო? იმიტომ რომ ძალაუნებურად ამ რაიონში ცხოვრობდი და გინდა არ გინდა ყველა პროცესების მოწმე ვიყავი. შევედი და აგერ იყო რა ქვია რუსთაველის თეატრი და სამწუხაროდ და მე დღესაც დავიწყებ ბრძოლას არის ეს იგილხილსის ოფისათა აიღეს წარმოიდგინეთ ეს ჩვენი ბავშვობის მოგონება იგილხილსის საქართველოს იგილხილსის ვისაც ეს არაბიზაცია და სახლების აშენება უნდა ნახე რა ოფისი გაუკეთებიათ ამ დროს რუსთაველის თეატრი რა ვიცი ყველაფერი იყო მენთვის მაგრამ მე დაწუნებული არაბიზაცია არ გამოვავალ ამ მეჯანვარშულ მთავრობას მაგას არ დავაშვებინეთ რა დიდი ბრძოლა გვიწევს ყველაფერი ისე როგორც ჩვენ გვინდა როგორც ქართველ ხალხს და როგორც ქართულ სიყვარულს და საქართველოს ჭირდება რა უნდა ეხა რუსთაველის თეატრში იმ არაბებს რა თავისუფლების მოედანი მთელი ცხოვრება სულ მახსოვს ლენინის ძეგლი იყო ხოლმე აქა და მე ისიც მახსოვს როგორ ჩამოაგდეს ლენინის ძეგლი ყველას ეშინოდა რომ ლენინის ძეგლი რო ჩამოვარდებოდა დაანგრევდა მიწას მაგრამ არა უსვოდა ფეხში ჩატყდა კატო თუ გახსოვთ იაპონური ტექნიკა მოიყვანეს და მთელი თბილისი აქ იყო და იყო ერთი ამბები ლენინი ჩამოაგდეს მაშინ და მაგის მოწმეც ვარ. ის უნიკალობა, იქით არის ევროპული სახლები, აქეთ ქართული სახლები, იქით საბჭოთანო თბილისის დამახასიათებელი თვისება, რომ ყველაფერი ერთმანეთში არეულია, ყველა კულტურა, ყველაფერი და ყველა კულტურას ვიღებთ. რაც კარგი, რაც ცუდი, მაგრამ ფაქტია, ასია ეს არის ჩვენი თბილისი. აი ამ ქუჩებში რო გიწევს ყოველდღეს სიარული და ბავშვობიდან სულ ტყილი დადიხარ აქტრიალებ ანუ ჯარაგზა ჩემი ასე ვთქვათ უმეტესი ნაწილი წავიდეთ ახლა სიონში ეს ჩემი ცხოვრების ნაწილი ანჩის ხატი ამაზე მე მოვიდეთ მაგაზე მე ვილაპარაკო აი მეგობრებო მოვედით ჩემი ცხოვრების თავარ ჯარაგზაზე თავარი და საფუძველი საიდანაც იწყება ასე თქვა ჩემი ცნობიერება და ადამიანურად და ჩემი ცხოვრების გზის მიმართულების საფუძვლად
ვიმყოფებით სიონის უბანში. და აი შენობა არის ჩემი ძმები, ჩემი მეგობრები, ჩემი ძმაკაცების სახლი. სიონის ეხლა კოტეც აფხაზი იყო, სიონის 13 ნომერი და ლესელიძის 40 იყო და ეხლა უკვე გახდა კოტე აფხაზის. ეს არის უნიკალური ადგილი ჩემთვის. ეხლა შიგნით არ შევართ მე უკვე. აქ ცხოვრობდა ჩემი ორი კლასელი. მე ჩემი სკოლელები 10 ადამიანი მაინც იყო და ძალიან უნებოდ ეხლა ბავშვი რო ხარ. სადაც ჩემი მეგობრებთან, ძმაკაცებთან, კლასელებთან თუ არ მოხვალ, აბა ვისთან მოხვალ. და მთელი ეს მაწვილიური პერიოდი აი შევდიოდი ვენერა დეიტავის ახლა. აი ქარ გაზრდილი ფაქტიურად. აჟომების ცნობილი ოჯახის, სამი ძმების აი ეს ტერიტორია და ეს ახლა რაღაც პარკია გაკეთებული, მაგრამ კაფე. და აი გვიკრიფებოდა და აქ მიდიოდა ჩვენი ასე ვთქვათ ბავშვური აღდგენ მაწვილიური დრო. მაგრამ უყურეთ რა ხდება. ჩემი მეგობრები, კლასელები, ჩემი ძმაკაცები, ნახეთ რა ადგილას ცხოვრობენ, აგერ არის სიონი. ყველაზე უძველესი ტაძარი მეოთხე თბილისი რო დაარსდა, მაშინ იყო, მაშინ ანჩის ხატი სიონი და მაშინ აი ეს სახლებით იყო სავსე და ჩვენ რო გვიწევდა აქ მე ადრე მოყოლიც ამაკ და აი ეს იყო პატრიარქის რეზიდენცია. თქვენ თუ გახსოვთ ჩემი ლაპარაკი ვამბობთ, ეხლა გინდა არ გინდა, მაშინ ეხლა კომუნისტური დრო იყო და ვინ შევიდოდა ეხლა ეკლესიაში ყველას ეშინოდა სამსახურის დაკარქვის მთელი ამბები და ეკლესიაში რო შევიდოდა თუ შეხვიდოდი იყო 10, 12, აჰა დიდი 15 ასაკოვანი ადამიანები და როგორ მახსოვს ცოცხლად მახსოვს დავით მეხუთე პატრიარქამდე ვინც იყო ის რო გარდაიცვალა 77 წელს გარდაიცვალა დავით მეხუთე მახსოვს უკვე ძალიან დევდარიანი რამდენი წლის ვიყავი მე და უკვე პატრიარქი რო გახდა პატრიარქი 77 წელს უნებურად ამ ყველაფრის მოწმე გავხდი. პატრიარქი ცხოვრობდა აი ამ შენობაში. ეხლა მგონი სასულიერო სასწავლებელია, ბავშვებს ამზადებენ და სულ ყოველ დღე მიწევდა, ეხლა ამდენი ხალხი რო დადეს, ეხლა ასე არ იყო და ცოცხლად ძალიან ისეთი ცოცხალი ურთიერთობა მქონდა პატრიარქთან. გახსოვთ მე ადრე ვამბობდი რომ 12-13 წლის ვიყავი და კომუნისტები ხო გახსოვთ რომ მღვდლებს ეკლესიას აძაგებდნენ და ბიჭო უსმენ ამ პატრიარქს რა კაი რაღაცებს ამბობს მეთქი და რატო არ უყვართ მეთქი ახლა ეს პატრიარქი მეთქი და ეს ეკლესია მეთქი და აი მაშინ უკვე დავიწყე შესწავლა რა როგორ და უკვე ვინც მე მიყურებს და ვინც მე მიცნობს უკვე იცით მე როგორი აზროვნებისა ვარ და რასაც უფალი შექმნის რაც ღმერთი შექმნის იმის წინააღმდეგ კი რა ვიცი და აი ეს ფაქტურად ჩამოყალიბდა ჩემი ცნობიერება აი ამ და ამ გარემოებაში. ადრე გახსოვთ იყო სასულიერო სასწავლებელი იყო მცხეთაში სვეტიცხოვლის ეზოში და მე გადმოიტანეს აქ. აი სასულიერო სემინარია და ფაქტობრივად ეხლა ვინც არიან მამაოები, სასულიერო პირები, ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობ. მაშინ ახალგაზრდები იყვნენ, მაგრამ ეხლა უკვე მეუფეები და ეპისკოპოსები და ძალიან დიდი ახლო ურთიერთობა მაქვს ყველასთან. ყოველ შემთხვევაში ვიცნობ და მე ხა ფაქტობრივად გადოებაში ესე ყველას იცნობდა და ერთადერთი მახსოვს აღდგომის დროს, როცა ხალხი მოდიოდა, აქ კომკავშირლები იყვნენ, კომუნისტები იყვნენ და იყო ერთი გაქაჩვა, გამოქაჩვა და და მე უკვე 86 წელს უკვე რო წავიდა პერესტროიკა, უკვე ფაქტობრივად რელიგიური ცხოვრება აღორძინდა. მაგრამ ძალიან კარგად მახსოვს, ზიად გამსახურდია რომ დადიოდა. ამას ვიძახი 14 თამრიკო ჩხეიძე, ზურაბ ჭავჭავაძე, ეს ეროვნული მოძრო კოსტავა არ მახსოვს და კოსტავა ციხეში იყო და ისე და ისე ვიძახი მე რამდენჯერ ამ ჩემ ცხოვრების შარაგზაზე აი ეს უდიდეს ადამიანებს ცოცხლად ხედავდი და მე ხო მახსოვს და იმედია იმათაც ვახსოვარ და ეხლა პატრიარქი უჩლურად არის, მაგრამ ყოველთვის აი
ეხლა ხო მე დაცვა და ის მოდიოდა რომ დამინახავდა ხოლმე მოდი შვილო მოდი ახლა და სულთა მიხაროდა ხოლმე და რა ვიცი ეხლა უძლურად არის ფიზიკურად ისი არ არის მაგრამ აი ის მომდის და ისე და ისე ვიძახი ჩემი ცხოვრების თავარი საფუძველი და არსი და ეს ყველაფერი დაიწყო ამ რემოდან და ამ სივრციდან შორის მანანა არჩვაძეც 57 სკოლაში მუშაობდა ექთნად და ის რო იყო ექთნის კაბინეტი გვერდზე იყო ბიბლიოთეკა და აი ძალაუნებრივად მაგასთანაც მიწევდა ყოფნა ისა შეხვედა ისიც ის ძალიან ისტორიული ადგილია იმიტომ ბავშვობაში სულ დავძრებოდით ახლა და ეს მოგესმენთ ყოფილი ქარვასლა ეს შენობა და ეთელი ბავშვობა ეგ ამან გატარებული ისტორიულ ადგილებში კლასელები ზემოთ ცხოვრობდნენ და ხან სახურავზე ავდიოდით, ხანი გავდიოდით, დავძრებოდით მე მიწის ქვეშა გასასვლელები და ელი ამბები. სიონი 13. ეხა ჩემი შოტიკო თუ უყურებს. რა თქმა უნდა, თავისებურად გული აუჩუყდება. ყოველ შემთხვევაში მე გული მიფანცხალებს და შოთაც ეხლა ამერიკაშია და იმედი ამ ვიდეოს ნახავს და გაახსენდება ეს ყველაფერი რაც აქ ტრიალებდა და ხდებოდა. აი ახლა აქ ამდენი ხალხი რო დადის ჩვენ დროს არ იყო ეს ასეთი რიგის ბამბის რიგი და აქ იყო ძალიან ბევრი საამქროები, ფეხსაცმელების, ტანსაცმელების ყველაფერი გალამაზებულია და ტყავის და ავით აქ დავძებოდით და ეს გახსოვთ ხო? ნაშროა ეს შენობა არის ფილმების მახსენდება ეხლა დავინახე გამახსენდა თუ გახსოვთ რა ეს ალავიძე რო გამოდი და იქიდან რო ჯგებარი სიტყვის ლაპარაკობდა ეს შენობა ну მაშინ ეხლა ეს ყველაფერი მიგდებულივით იყო საამქროები იყო ეხლა რა თქმა უნდა ლამაზია მაგრამ ყოველ შემთხვევაში აქ რაც ხდებოდა ჩემ თვალწინ ეს ყველაფერი განვითარება ხდებოდა პირველად კოოპერატივები რო გაიხსნა აქ ბარები იყო მეც მივიღედი მონაწილეობას კომერციულ თვალსაზრისით ასე ნენელა ცხოვრება გრძელდებოდა და ასე შემდეგ. თბილისური ეზოები ამ ეზოებზე ცოტა მე ვიტყვი და რო ქუჩას გავუყვებით, მაგრამ ჩვენ უკეთესად ვიცოდით, აი მე როდის სინაგოგა აქეთ არის ავირიე. რატომ მიდივარ ხა სინაგოგისკენ? თბილისის მთავარი სინაგოგა, თბილისში ორი სინაგოგაა. ერთი ეს არის მთავარი და მეორე იქით არის ცოტა პატარა. მოგეხსენებათ ასეთი საბჭოთა პერიოდში წამლების შონა ძალიან ძნელი იყო და ასეთი ჩაშკა იყო რომელიც ყველანაირ წამალ შოულობდა და აი ქონდა აქ ცხოვრობდა და აქ მოვდიოდით ხოლმე და ყველა ისეთი ეხლა რა ხდება ადი აფთიაქი იყო და ხო ოლამ ჯორჯია არ ვიცი რა არის ნუ ყოველ შემთხვევაში მე ჩაშკა აღარ არის არა ხო არა ჩაშკა კი მაგრამ თვითონ ეს შენობა ესა ეს კუტობი სუდაინგრა დაინგრა ხო ჩაშკა შალიკო ისო ყველანი ხო ყველა მიშა ყველა დაეხოთნი თქვენ რა ქვიათ მე იაშამქია შენ რაღაც რო არ მახსოვ ხარ მე 60 წელი აქ მუშაობ ახლა ხა და მე ვიღებ რომ ბავშვობაში აქ დავდიოდით ხოლმე და აქ ვიგაცი ხარ კი რა გოიკაცი მე გეგენავა მაგრამ ჩემი ხაჟუმები ცხოვრობდნენ იქით სიონის იმაში და აქ ბავშვობაში გავიზარდე და ეხლა სხვაგან ცხოვრობ აქ არ ცხოვრობ და მელა ბაბა ითობა წავიდა ის თავ რამდენი ხართ ეხლა დარჩენილები ებრაელები აქა 1-30000 იქნება მეტი არა თელ საქართველოში საქართველოში შენ რატო არ წახვედი ეს აბა გამჩენი ყველა თავის ადგილს უჩვენის მე ყველა იქ ამყარ ჩასული ეხლა შვილები აქ ყავს შვილები თუ მარტო ხარ ეხლა აქა მარტო ვარ იქ წავედი ეხლა ვერონა გავაკეთო რაფერი 80 წუთი კაცი ვარ რამე გავაკეთო არასდროს არ მეგონი სამუშაოდ და შვილები შვილიშვილი აქ არავინ არ არის აბა ვინ გივლის მე და ქალი ვარ შენი მეუღლე ხო მოვადოთ ჩვენ ტოვართ
დავალ პაპა ბოლოს აქ მოვა დრო არ წეთე რა შეიძლება მოგონება ხო დარჩება ასე ისე კი ნაცნობი სახი გაქვს ოღა მარია ბავშვობა უცოდ ვერ გაგიხსენე შენ აქ მუშაობ მე 60 წელი ხო ტურისტები რომ მომყვა ხო გამახსენდა ხა რაღაცებს რო ვიცი ძია იაშა ეხლა ძის გავიხსენეთ ჯაჯაშა იქ ხო აფთიაქი ქონდა ჩაშკა ეს მაგაზი იყო და ეხლა ვიღავ გაყიდე აქ ეს თუ გააკა ვინც იყო სულ გა ჩაშკა მაგარი იყო ჩაშკა მაგარი იყო რა წამლებს შეულობდა ჩაშკა კაცი არ დაიბოდებოდა ყველა თავის ენთელი აღარდებოდა აი იაშაძე აბა აი ახალი წელი და ბედნიერება და მთელი ამბები აი იყო საუბრები მაგრამ ჩვენი საქმე და ესეც ჩვენი ცხოვრების ჯალაგზა ხო და რატო წამოვედი ახლა მე წერანას ვკი რომ დედა ჩემი ასწავლიდა ინგლისურს ხო და ებრაელებმა რო დაიწყეს უკვე 70-იან წლებში ხო წავიდა ალიას არ ეძახიან როგორ გადასახლება რო დაიწყეს საფრთხაშმა მისცა ებრაელებს ნებართვა რო წასულიყვნენ ისრაელში და შობლები ძალაუნებურად უკვე ბავშვებს ამზადებდნენ ინგლისურად და დედა ჩემი როგორც სპეციალისტი დადიოდა მაგათ ოჯახებში და მეც არა ბავშვი ახლა სანდა ესე დავდიოდი ხოლმე ამას ვეძებ 10 წლამდე მე უკვე მე თვითონ დავდიოდი და აი ეს შუკებში სულ ეს ხო ებრაელების რაიონია და სულ ეს უკვე ბავშვობაში მახსოვს ებრაელ ბავშვებთან ერთად თამაშობდი აი ესეთ ეზოებში ასეთ იმეებში და გინდა არ გინდა ებრაელებთან ბავშვებთან რო გაქვს ურთიერთობა თანაბრად იქაურ მენტალიტეტს და იქაურ უბრალოდ აქაურ ცხოვრების წესის თვისებას იძენთ როგორ აი წეღანას უთხა ესეთ ქუჩებში ძალიან ბევრი ებრაელები იყვნენ ძალიან ბევრი წავიდნენ როგორც ჯაჯა იაშა თქვა 3000 ებრაელი ვართო დარჩენილებია ახაც ჩამოყალიბდა ჩემი ბავშვური ცნობიერება ამათო ბავშვური ამეთ აი ნახე როგორ დაბრეცილი კიბეებია არითა ხურეთობა ეს თელი ჩემი ბავშვობა ცნობიერება და ასე შემდეგ აი როგორ დაბრეცილი სახლებია ეს ყველაფერი სიძვილის და ეს ყველაფერი წარმავალია ყველაფერი მიდის იცვლება და ასე შემდეგ გინდა ასე თქვი, გინდა ისე თქვი. ჩემი ჯარაგზა ამ ტერიტორიაზე გადიოდა და ეხლაც გადის. და დრო და ეს ქუჩები უკვე ტურისტებზე გათვლილია, მაღაზიების, სუვენირების, ხალიჩების. და პერიოდულად მახსენდება ჩემი ბავშვობა, როგორ დარბოდით, რას ვაკეთებდით. მაგალითად, ტურისტულიდან გამოხვა და ზოგჯერ ხშირად ხოლმე ხა ჩემი ხო ტურისტულ ბიზნესებში ვარ და ხშირად ამბობდი ხოლმე. ახლა პოლიციელი თუ გამომეკიდებოდა, სიტყვაზე ახლა ხო იცით ახალგაზრდა რო ხარ. ცოდვა გამხელილი ჯობს, ესე გამომეკიდებოდნენ ხოლმე და ეს ქუჩები უნდა იცოდე, მანქანითაც და იმითაც და ასე გავძრებოდი, გამოძრებოდი და სამშვიდობას გავდიოდი ხოლმე. ყველაფერი უნდა იცოდე. რო იცოდე, ანუ საიდან უნდა იცოდე, ესე იგი აქ უნდა ცხოვრობდე და ერთი-ორჯერ უნდა გქონდეს გავლენა. ერთი-ორჯერ კი არა. 1000 კილომეტრი და მანძილები მაქვს გავლილი ამ ქუჩებში და ტუპიკებში. ეს ჩემი მეგობარი ცხოვრობდა ებრაელის წავიდა. ძალიან ბევრი ადამიანი ახლა სახელები არ მახსოვს, მაგრამ ბავშვობაში ვინტრიალები ესე მიატოვეს სახლები და წავიდნენ, ზოგი ამერიკაში წავიდა, ზოგი ისრაელში წავიდა, ზოგი სადა. სამწუხაროდ ეს პრობლემა დღემდე გრძელდება. ხშირად რო დავწვევდი ხოლმე იმაში საწოლში ციფრო საწავიდა ეს ხალხი სად მიდის და ჯაჯა იაშამას ხო თქვა ყველაფერი წარმავალიაო და წარმავალი კი, მაგრამ შენ რო დარჩები, შენში თავმობრობა რო დარჩეს, არ ჯობია მაგას. მაგრამ ფინანსური პრობლემების გამო ადამიანებს უწევთ აქედან წასვლა. და გულდასაწყვეტია, მაგრამ რა ვიცი, ალბათ იქნებ
ასნეთ მოვიფიქროთ, გავაკეთოთ ის ყველაფერი, რაც საჭიროა და წეღანაც კი რომ არაბიზაცია ამას ყველაფერს გაანადგურებს. ჩვენ ამენაირად უნდა მოვახერხოთ ეს შევინარჩუნოთ, თორე იმ არაბებს და იმ უცხო ქვეყნებს ფულის მეტი რა აქვთ და გადაგვილია. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ ყველაფერს გავაკეთებთ იცი როგორც საჭიროა. თავარია როა გონება და ძნულად მოიქცეთ ყველგან. მე ვილაპარაკოთ და გავიარო ჩვენი ტუპიკები. ეს უკვე აქეთკენ არის ეს ხიდი, ეს უკვე ყვარი ქონდა ხოლმე ასეთი ჩემი მეუღლე, ჩვენი იარმურკი, ჩემი მეუღლე და მისი წინაპრები იარმურკიდან არიან და მისი ბიძა მე არ მოვესწარი. ზოგჯერ ასე ხიდი ქონდა, ასე პატარა ნავი ქონდა და ასე გადავიდო და გადმოვიდო და ამაში ფულს იღებდა და აი ჩვენ კომერციული აზრი იქიდან მახსოვს რა. ესე ჩემი ცხოვრების ჯარაგზა. შესუცარელი იყო, ეხლა სულ კაფეებია, თავიდან რომ გაიხსნა კაფეები. თითქმის ყველა მე პატრონებს ვიცნობდი, ამას ვეძახე 20-30 წლის წინ. ეხლა ძალიან ბევრი ჩემთვის უცხოა. სამწუხაროდ ეხლა მეც რო დავდივარ, ცოტა კავშირები არა მაქვს, მაგრამ აუცილებლად ეს აღსადგენია, თუმცა ჩემი ტურისტული საქმიანობიდან გამომდინარე ამას აუცილებლად მოვახერხებთ. Беги за мной! ახლა თაობათა ცვლასაც ახლა კანონია ასეთი, უფროსი თაობა მიდის, ახალგაზრდა მოდის, მაგრამ კავშირები აუცილებლად უნდა კონდეს ბიზნესი რო გინდა, მით უმეტეს ტურისტულ ბიზნესში კავშირებზე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეხლა ვინაიდან მე ვთქვი რომ ჯარაგზა ჩვენი ასე ვთქვათ ადამიანებზე არ გადავიღებ, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობ, თავისი ტკივილებით, თავისი ფიქრებით. მაგრამ ჩვენ ესეთი ფიქრებით გამომდინარე, შენობებიდან გამომდინარე, ასე ავსახოთ ეს ჩვენი დღევანდელი ვიდეო. მანქანამდე მივარ, აი გამახსენდა 9 აპრილი ის ტრაგიკული ამბები რომ მოხდა 9 აპრილის მაშინ მეც კომუნისტი მთავრობა და შეეშინდათ გლოვა და ეკლესიამ ითავა და როგორ მახსოვს ეს მაშინ აპრილი იყო, ეს წვანეთ იყო და აი მთელი ეს კედელი 19-21 ადამიანი გარდაიცვალა, აქედან უმეტესობა ქალები იყვნენ. აი ეს მთელი ეს მოედანი სულ ყვავილებით იყო სავსე. და მაშინ იწყებოდა უკვე ის ეროვნული მოძრაობა. და უბრალოდ აი რაზე მწყდება იცით გული მეგობრებო. როგორი მუხტი იყო და გვინდოდა ძალიან მაგარი ქვეყნის აშენება და მოვედით და ის ხალხი ვინც მაშინ აქტიურობდა, ეხლა დღევანდელი დღე რო აჩვენოს და ის მეჯღანუაშვილების პერიოდი რო აჩვენოს და ის მებრძოლები მაშინ 9 აპრილს და იმ პერიოდში რო იბრძოდნენ, წარმოიდგენდნენ რომ მეჯღანუაშვილების დრო მოვიდოდა. მაგრამ ალბათ ესეც გასავლელი და გასაძლიერებლად რო იწყია ყოველი დაბკოლება და ყველა დაბკოლება ანუ პრობლემა ჩვენი გაძლიერებისთვის არის საჭირო და მეთი რას გვეუბნება იყავით ჩემთან და პრობლემები არ გექნებათ, იყავით ჩემთან და კარგად იქნებით, მაგრამ სამწუხაროდ ადამიანებს ავიწყდებათ ესა და მე მაგ კუთხით შევხედავ რომ ეს დავიწყება რაღაცნაირად ალბათ მოგვარდება და საქართველოს დაადგება სწორ გზას. აი მოვედით, ეხლა ცოტა ჟარგონს ვიხმარ, უბრალოდ გამოვიყენებ. ჩემ ჯილა ადგილს, იმიტომ რომ აბანოს უბანში ვარ. გული ფაქტობრივად საიდანაც დაიწყო თბილისი.
მოგესალმებით, ეს არის აბანო თუბანი, რომელიც ამ ახლა ისტორიაში არ წავალ, მაგრამ ჩემი ჯილა გზიდან გამომდინარე მთელი დღემდე გრძელდება ურთიერთობა ამ ადგილთან. მოგესალმებით, ყველა ცნობილი მწერალი, პოეტი, მეცნიერი, ვინც კი მოსურდა თბილისში და ისტორიულად რო გადახედოთ ისტორიულ წიგნებს, რო იკითხება ყველაზე მეტად რა მოგეწონა თბილისში, მე საქართველოს ყველა მოგზაური და ტურისტი იძახდა, რომ პირველ რიგში მოეწონათ აბანო თუბანი. მერე მოსწონთ ქართული სამზარეულო, მერე მოსწონთ ქართული ქალბატონები, მაგრამ ყოველთვის არის პირველ ადგილზე აბანოები და აბანო თუბანი. მეც თავისთავად ახლა აი მე პირადად კვირაში ერთხელ აუცილებლად მოვდივარ აქ. და რატო? ახლა ადრეს და ტრადიცია მაქვს, რომ ყოველ შემთხვევაში, როდესაც მეზარება წიგნის კითხვა, ან კომპიუტერის, ან რაღაცა, აუცილებლად შევდივარ ჩემი ჯილა ნომერია მე-5 საბანო, აბანო და მივდივარ საერთო აბანოში. არ ვიღებ ინდივიდუალურს. ერთხელ მახსოვს ტურისტი მყავდა და მეუნება, რაო, აბანო არა გაქვს სახშია. მეთქი, შეიძლება. და რატომ მივდივარ, მეგობრებო? და არა ინდივიდუალ, მივდივარ სადაც 20-30 კაცი არის იმ ნომერში, საერთო ნომერში. და როგორც კი შეხვა 15 წუთის შემდეგ იქ ყველაფერს გაიგებ რა ხდება თბილისში. იქ ზის აზერბაიჯანელი, ქურთი, ქართველი, რუსი, უკრაინელი, თურქი და ამ ურთიერთობაში ისეთი რაღაცა არის, აი რასაც ქვია თბილისური. აი ამის დაკარგვა არ შეიძლება და თავისთავად მექისე და იმას ხო იცნობდა ჩემი აქ ვიზიტი 2-3 საათი მაინც გრძელდება. იმდენად არ ბანაობ და იმდენად იმას არ ვიკეთებ, მაგრამ აი ეს ურთიერთობა არის ძალიან უნიკალური. თავისთავად თაობათაცვლა არის, ვიცნობ ძველ მექისეებს, ძველ თანამშრომლებს, მოდიან ახალი თანამშრომლები და ეს ურთიერთობა გრძელდება და უბრალოდ მე ჩემი სიარულიდან გამომდინარე ცოტა დავშორდისავით, მაგრამ აუცილებლად გამოვასწორებ, მაგრამ მაინც ეს ყველაფერი ჩემია და თავისთავად ახლა მოგეხსენებათ იქით ქუჩებს ვაუყვები, იქით ჩაიხანა, მაიხანა და 1000 კავშირები, ახლა ასე ღიად არ ვიტყვი ყველაფერს გებულობ ყოველ შემთხვევაში და არა მარტო ისტორიული, აი სულთა აი ჯიგრული, ქალაქური, სტოსური, ძვერბიჭური, თუ რა ვიცი ყველაფერი აკტრიალებს და მე რა ვიცი, ჩემია და მით უმეტეს ეხლა მე პირადად ჩემდა სამარცხვინო და ჩემდა სასიცხვილოდ ეხლა ვინც ამ უბნებში არიან გაზრდილები და სომხურიც იციან, აზერბაიჯანულიც და ქურთულიც იციან. მე ვიცი, მაგრამ აი როგორ ვიცი, იცი, აი გაქცეულს რომ მოვატრიალა და კარგი იყო რომ კარგად ცოდნოდა, მაგრამ არა უშავს, რა ვიცი, ალბათ მე გამოვასწორებ, რა ვიცი, მაგრამ აი იმ ჯიგრულში და იმ ქალაქურში და იმ აქაურ მუღამებში გონი მაგარ ფორმაში ვარ. ყოველ შემთხვევაში მინდა და ვცდილობ რომ არ დავკარგო ეს ფორმა. ყველაზე ხო რა ვიცი, ამდენჯერ ვარ ასული და დღესაც დიდი სიამოვნებით ავდივარ ხოლმე, თუ ვინმე ტურისტი გამოჩნდა, ვისაც სურვილი აქვს, იმიტომ რომ მაინც ფეხით სიარული ბევრს არ უყვარს, უბრალოდ არ შეუძლიათ, მაგრამ ჩვენ მაინც გავასწორებთ. აი ესეც ეს ადგილი ჩემი ჯარაგზა და ფაქტიურად ყველაფერი აქიდან და აი როგორ დავამთავროთ, აი ეს მე მომავალი გვაჩვენებს. ეხლა ხო მოდივარ ქუჩებში და იმდენი ნაცნობი ხდება, უბრალოდ მომიტევენ ამ ახლობლებმა მეგობრებო, ვიდეოში ვერ ჩავთავ ყველას, მე ძალიან დიდი ვიდეო გაგზავნება, მაგრამ აი სიყვარული მოდის და მე თამამად ვიტყვი კიდევ რომ 57 სკოლელი და პირდაპირ ვიტყვი რა 57 სკოლაში ყველაზე დილობიანი ადამიანები სწავლობდნენ და არიან და იქნებიან. გინდა კარგია, სადაც არ უნდა წახვიდე, როგორც არ უნდა წახვიდე, აქ უნდა მოხვიდე, შენ ჯარაგზას სოფელში ხარ, რაიონში ხარ. შენ ჯარაგზას აჭარლები რო იძახიან, რა ჯობია მაგას.
ავიდეთ ზემოდან გადავხედოთ ჩვენ თბილისს. აი სპეციალურად მოვედი სიმბოლურად ვინაიდან ისე თემას ვეხებით რასაც ქვია ცხოვრება და ჯარაგზა აჭარულად ხედავთ ჩვენს ქალაქს ეხლა თბილისი საქართველოს დედაქალაქი თავისი ქუჩებით პროსპექტებით შენობებით გაგებებით იმ ადამიანებისთვის, ვინც დაბადებულები არიან თბილისში და ნუ კერძოდ ჩემთვის და ჩემნაირებისთვის, რომელიც ყველა კუთხე კუნჭული ვიცით და ჩვენთვის არის ჯარაგზა. ასევე თელავერისთვისაა ჯარაგზა, ქუთაისელისთვის, ნებისმიერ სოფელისთვის. ასეთი ისე და ისე უბრუნდები იმ ამბავს, რომ აი სადღეძლო როა ჩვენ ჯარაგზას გამომაჯოსო და თავიდან რო ვერ გავიგე ღობე ყორესო, ანუ როგორ ამიხსე საჭალება, აი წარმოიდგინეო შენო ასული ხარო შორსო და ბრუნდებიო და იხსენებო შენ ღობე ისოფეში ხარ ღობე ისინი რომ მიდის და რომ გადახედავ ამას და სიტყვა მოდის, მოგონებები, ამბები, ყველაფერი და მე ჩემთავს უთხარი კაცო, მე ხო სოფელი არა მაგრამ ჩემთვის სად არის ეს ღობე ისა და ჩვენთვის აგერ ამხელა თუმცა ადრე რო ამოდიოდი ბავშვობაში ფიქრობ ამხელა ქალაქიო ვაიმე ამდენი ნატურა აი განსაკუთრებით ღამე რომ მოდიხარ და უყურებ და ფიქრობ აი მე ამდენი ნატურა ამდენი ისა და მე გადის დროს და სხვა ქვეყნებში რო წახვალ და იმხელა მასშტაბი ნიუ-იორკს რო ნახავ, მოსკოვს რო ნახავ, ლონდონს რო ნახავ, რა ვიცი, ბერლინს რო ნახავ და მე რომ მოდიხარ და ვფიქრობ, აი მე ეს რა პატარა ქალაქი ყოფილა, პატარა. მაგრამ პატარა, დიდია თუ ისეთია თუ ასეთია, შენია. შენ ხარ ამ ქალაქის ნაწილი, ქალაქია შენი ნაწილი. თუ იცხოვრე და დატოვე კაი მოგონებები, ხო კარგი, თუ არა და ცხოვრება მაინც გაგზდება, როგორც ჯაჯა იაშამ თქვა. ყველაფერი წარმოვალია, მაგრამ კაი მოგონება და კაი სახელი ის ყოველთვის რჩება. გამომდინარე ჩვენ ჯარაგზაზე გინდა არ გინდა მოიარო მთელი მსოფლიო სადაც უნდა წახვიდე, მაინც შენ კუთხეს და შენ კუნჭურს უბრუნდები. და ის ტირე, რასაც მე ხშირად ვამბობ ხოლმე, ანუ ჯარაგზა, ანუ შარაგზა, ანუ წუთი სოფელი, გავიაროთ ისე რომ კარგი მოგონებები დავტოვოთ და ბევრი კარგი საქმე გავაკეთოთ. მე კიდევ ცოტა აი ამ ვიდეოს დავამთავრებ ასეთი სიტყვებით და ყველას გისურვებ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, უფალი იყოს ჩვენთან, უფალი იქნება ჩვენთან, ჩვენ იქნებით უფალთან, ყველაფერი იქნება აი ასე. გილოცავთ ახალ წელს, ახალი იმედები, ახალი სრულები, ყველაფერი შეგსრულებოდეთ ისე, როგორც თქვენ გულს გაუხარდება და ჩვენ ჯარაგზას გაუმარჯოს.